გამარჯობა, მოგესალმებით. როგორც ხედავთ, გავედით ჩვენ პირდაპირ ეთერში, ვიწყებთ ამ ჩვენ მორიგ პირდაპირ ჩართვას. თუმცა ესე ტრადიციისამებრ 1-2 წუთი ველოდებით ხოლმე, სანამ ეს შეტყობინება მიუვათ მსმენელებს, ახლა ვინც ადევნებს ჩვენს პლატფორმას თვალს, ძალიან კარგად იცის ეს სცენარი, ხო, ეს დასაწყისი ყოველთვის რაღაცა იდენტურია ყველა ჩართვისთვის. Როგორც ხედავ, ხე ნელ-ნელა მსმენელები გვერდდებიან, რაც ძალიან კარგია და გვახარებს ყოველთვის. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენი პირდაპირი ჩართვები ყოველთვის იწერება და მოგვიანებით შეიძლება მათი მოსმენა, მაგრამ ხადია მსმენელთან ერთად ეს ჩართვები არის უფრო ინტერაქციული ხასიათის და საინტერესო. შეგვიძლია, მე მგონი, კი ბატონო, დავიწყოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე გახლავართ თუმცა საამიშვილი, ფსიქოლოგი, წარმოადგენ ორგანიზაცია მაკ ჯორჯიას. დღეს შევასრულებ ესეთი მოდერატორის ფუნქციას, რომელიც სიამოვნებით წაიკითხავს თქვენს მიერ გამოგზავნილ კითხვებს ან კომენტარებს, ან ნებისმიერ უკავშირს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდი ძალიან დიდი სიამოვნებით ეცნობა და მაქსიმალურად ითვალისწინებს და გვეხმარება თქვენი უკავშირი აი ჩვენი პლატფორმის გაუმჯობესებაში. დღევანდელ თემას რაც შეეხება, ნუ ვინც ადევნებს თვალს იცით, რომ სხვადასხვა სტუმარი ყავს ხოლმე მოწვეული. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ მარიამ ხვადაგიანი, ნეიროფსიქოლოგი, რომელსაც შეიძლება იცნობ ჩვენი პლატფორმიდან და არა მარტო, და ასევე მინდა გამომახვილო ყურადღება იმაზე, რომ როგორც ალბათ შეამჩნია, ჩვენი პირდაპირი ჩართვა ითარგმნება ჟესტურ ენაზე. ამისთვის მადლობა ლეკუნა ჯაფუჩულს. მარიამ, ჩვენს პლატფორმაზე უკვე არაერთხელ იყო სტუმრად, რაც ძალიან გვახარებს. მადლობა მარიამ თანამშრომლობისთვის. და ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ახლა კიდევ ერთხელ ვინც იცის, ვიყურებს ხოლმე და ვინც არა, მინდა გითხრათ, საკმაოდ ესეთი მრავალფეროვანი ვიდეოთეკა დაგვიგროვდა ამ მთელი პერიოდის განმავლობაში, რაც ეს პლატფორმა არსებობს. გადახედეთ იმ სხვა ჩართვების ვიდეო ჩანაწერებს და იქ აღმოაჩენთ, რომ ამ ჩანაწერების უდიდესი ნაწილი, ამ პირდაპირ ჩართვების უდიდესი ნაწილი ეძღვნება მაინც ბავშვებს. ანუ ჩვენ მშობლებს შესაუბრებით იმაზე, თუ როგორ უნდა იზრუნონ ბავშვის სხვადასხვა სხვა სფეროს განვითარებაზე. მაგრამ არანაკლი მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვესაუბროთ თავად მშობლებზე, ხო, იმაზე, თუ როგორ უნდა იზრუნონ მათ საკუთარ თავზე და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. აი ეს იქნება პრინციპში დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა. რატომ უნდა დავუთმოთ, რომ ჩვენ როგორც მშობლებმა საკუთარ თავს და როგორ, შეიძლება უცნაურად წერდეს, მაგრამ როგორ, ხო? მოკლედ, რო აღარ გავაგრძელოთ მეტი ეს შესავალი, შეგვიძლია დავიწყოთ უკვე მსმენელიც მარია მინდა გითხრათ შემოგვერცხა. კიდევ ერთხელ მოგესალმები და მოდი გააცნი შენც თავად, თუ რაზე ვაპირებ, რა საკითხებს განვიხილავთ აი ამ თემის ჩართვის ფარგლებში დღეს. კი ბატონო, მოგესალმებით ყველას, სალამი ლეკუნა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ თანამშრომლობისთვის. ეს თემა მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. არაბარტო მგონია, ძალიან დასწუნებული ვარ, იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა საუბარი იმაზე, რომ აი შეხვედრები, რომელსაც ვაკეთებთ ხოლმე, იქნება ეს კონფერენციები, იქნება ეს ტრენინგები, იქნება ეს ინდივიდუალური შეხვედრები მშობლებთან, როგორც წესი ვსაუბრობთ ბავშვებზე. და ძალიან იშვიათად რომ ვისაუბროთ თავად მშობლებზე, თუმცა ამის საჭიროება ძალიან დიდია. ეს გვაჩვენა ასევე თქვენი ორგანიზაციის მიერ ორგანიზებულმა კონფერენციამ, როდესაც აი ამ თემაზე ძალიან დიდი დაინტერესება იყო მშობლების და ძალიან საინტერესო წარიმართა. როდესაც ვსაუბრობთ მშობლობაზე, ხო, ხდება რა, როდესაც ადამიანი ხდება მშობელი, შემოდის მთელი რიგი ცვლილებები, რომელსაც მიაქვს ამ ადამიანის დრო, ენერგია, რესურსი და ასე შემდეგ. მე ვეცდები გავაზიარო პრეზენტაცია, იმიტომ რომ რაღაცნაირად სტრუქტურულად მივყვეთ იმ საკითხებს, რა საკითხებსაც გვინდა ჩვენ ვისაუბროთ, რადგან მართლა განსაკუთრებით პანდემიის დროს, მართლა ძალიან
მოდით ეს სიტუაცია თქვი დაიჩაგნენ მშობლები, იმიტომ რომ ძალიან დიდი წნეხი წამოვიდა, იმიტომ რომ მოუწიათ ყველაფრის შეთავსება ერთად, თუმცა ეს არ არის მხოლოდ პანდემიით განპირობებული, ხო? ეს ხდება ზოგადად და განსაკუთრებით კულტურული არის საკმაოდ და ჩვენი კულტურისთვის კიდე თითქოს ადამიანი იშლები, როდესაც ხდები მშობელი, მე როგორც პიროვნება სადღაც ვიკარგები. ამის გამოცდილება ალბათ გქონია ყველას, ან საკუთარ თავზე, ან მეგობარზე და ოჯახის წევრზე და ასე შემდეგ. მაინტერესებს თუ ჩანს პრეზენტაცია. დიახ, დიახ, ხედავთ პრეზენტაციას. ეს ფოტო ჩემთვის იყო ძალიან სიმბოლური, იმიტომ რომ აი რაღაცნაირი ფოტო არის, საიდანაც პრინციპში ყველაფერი იწყება, ხო? საიდანაც მშობელი იღებს აი ამ პასუხისმგებლობას, რომ ის იზრუნებს ახალ ადამიანზე, ასე ვთქვათ, რომელიც უნდა აღიაროთ, რომ მასზეა დამოკიდებული საწყის ეტაპზე განსაკუთრებით თავიდან ბოლომდე, ხო? რა იცვლება მშობლის ცხოვრებაში ბავშვის დაბადების შემდეგ, ხო? მშობელი იწყებს ზრუნვას, შეიძლება მანამდეც ზრუნავდეს სხვა ადამიანზე, მაგრამ ეს არის განსაკუთრებული ზრუნვა, როდესაც იცი, რომ თითოეული შენი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად აისახება, აი ყובაც კი, ხო, საწყის ეტაპზე, რასაც მშობელი შეჭამს, რატომ ისახება, ასე ვთქვათ, ბავშვზე და ამიტომ საწყის ეტაპზე არის დიეტაზე ვეუბნებით, რომ თქვენ თუ შეფოთავთ ეს ბავშვზე გადადის, ამიტომ რაღაცნაირად ეს აწყობა ხდება აბსოლუტურად ბავშვის მიხედვით. ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან სერიოზული პასუხისმგებლობა და დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, მიჯაჭვულობა ყალიბდება ბავშვსა და მშობელს შორის ძალიან დიდი, ნუ თავისთავად ასევე არის სიყვარული და აი ეს რაღაცა ნაზავი თითქოს კიდევ ერთხელ ვამბობ, აი შთანთქავს ხშირად მოზრდილის მშობლის როგორც ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი პიროვნების არსებობას, ასე ვთქვათ. რა იწყებს მშობელი, ხო? მშობლისთვის არ არის მხოლოდ ფიზიკური ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, წამყვანი. მშობელი ზრუნავს ასევე ბავშვის კოგნიტურ კარგად ყოფნაზე, რაშიც იგულისხმება ის, რომ ჩვენ მუდმივად ვცდილობთ განმავითარებელი აქტივობები შევთავაზოთ ბავშვს. ჩვენ მუდმივად ვცდილობთ უყიდოთ, შევუძინოთ ისეთი სათამაშოები, რომელიც მას დაეხმარება განვითარებაში, ვასწავლოთ რაღაცები, ხო? ანუ ერთი რომ ფიზიკური უსაფრთხოება, იქნება ეს კვების სახით, ჰიგიენის სახით, არ წაიქცეს, დაცული იყოს, ასევე კოგნიტური და ემოციური კეთილდღეობა, რაზეც მშობელი ზრუნავს. თითოეული ჩვენგანი რომ დავფიქრდეთ, ეს არ არის მარტივი საზრუნავი, არც ერთი კომპონენტი და მით უმეტეს ყველას ერთად როდესაც ავი და ამასთან ერთად მშობელს უწევს ფინანსური უზრუნველყოფა გააკეთოს, ხო, ამ ყოველივესი პარალელურ რეჟიმში გარკვეული საოჯახო საქმიანობები არის და მიზანმიმართულად არ ვიყენება ამ შემთხვევაში დედა მამა, იმიტომ რომ ყველას თავის პასუხისმგებლობა აქვს, ყველა ოჯახს თავისი სისტემა აქვს, ხო, ვინ რაში არის ჩართული და როგორ და ეს პასუხისმგებლობები, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, ორივე მშობელს ეხება, იქნება ეს დედა თუ იქნება მამა. შესაბამისად, შეიძლება როლები სხვადასხვაგვარად იყოს გადანაწილებული, მაგრამ თითქოს მუდმივად არის ეს გაცემის პროცესი, რომ შობელი გასცემს, გასცემს სითბოს, გასცემს სიყვარულს, გასცემს ენერგიას, გასცემს ფინანსებს, მუდმივად გასცემს და აი რაღაც მომენტში შეიძლება აღარ დაგრჩეთ რესურსი იმისთვის, რომ გასცეთ, თუ სანაცვლოდაც ასევე არ იღებთ. თქო, სანაცვლოდ მიღებაში ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ ბავშვის გამიღებას, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რა თქმა უნდა, ბავშვის ღიმილი, ბავშვის ჩახუტება, ანუ იღებს მშობელი, რა თქმა უნდა, იმ ენერგიას, რომლითაც ივსება, მაგრამ არის რაღაცები, რაც მხოლოდ ბავშვი ვერ მოგცემს და სხვაგვარად უნდა შევიფსოთ, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ისევ შევძლოთ თუნდაც გაცემა. მოდით გადავიდეთ დროებით და განვიხილოთ ესეთ კონტექსტში ადამიანის ფუნქციონირება, როგორ ფუნქციონირებს ზოგადად ადამიანი, ხო, რა სფეროებზე გადის მისი ფუნქციონირება. ეს არის პირველ რიგში საკუთარი თავის მოვლა. აი, როდესაც ჩვენ გვქონდა ერთ-ერთი ლაივი დამოუკიდებელ უნარებზე, ხო, ადამიანის ერთ-ერთი პირველი პასუხისმგებლობა არის საკუთარ თავზე ზრუნვა,
დასრულის და ამიტომ ჩვენ ვიწყებთ ბავშვებთანაც ძალიან ადრეული ასაკიდან, სწორედ რომ მათ იზრუნონ საკუთარ თავზე. ასევე სამსახურეობრივი საქმიანობები, ხო? გარკვეულწილად, ან შეიძლება ეს არ იყოს მხოლოდ სამსახურეობრივი, იყოს განათლება ასევე. ისევ იგივეს ვიმეორებთ, აი როგორც ბავშვდებთ, რომ კოგნიტურად განვითარდეს, ასე ვთქვა, სკოლაში იაროს განათლება მიიღოს, იგივეა რომ ადამიანი საკუთარ თავთან მიმართებაში თვითგანვითარებას ცდილობს. ეს არის სოციალური ურთიერთობები. ადამიანის ფუნქციონირება სოციალური ურთიერთობების გარეშე ძალიან წარმოუდგენელია, ხო? ადამიანის სოციალური არსება, ამას ჭირდება მეგობარი, ოჯახის წევრთან ურთიერთობები, თანამშრომელთან და ასე შემდეგ. ანუ არის გარკვეული სოციალური ურთიერთობები, შეიძლება იყოს ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება, კინოს ყურება, თეატრზე, თეატრის და სპექტაკლის სპექტაკლზე დასწრება და ასე შემდეგ, ხო? და საოჯახო საქმიანობები. საოჯახო საქმიანობებიც განსხვავებული არის იმის მიხედვით, მამაკაცზე ვსაუბრობთ, ქალზე ვსაუბრობთ, რა ტიპის გადანაწილება და ასე შემდეგ. და აი ეს არის ის, რაც ყველა ადამიანის ყოველდღიურ ფუნქციონირებაში შედის. და როდესაც მშობელი ხდები, ემატება ესე ცალკე კომპონენტად თითქოს ბავშვზე სრულვა, რომელიც კიდევ ერთხელ შეი აი იჭრება თითქმის ყველა სფეროში რაღაცნაირად, იმიტომ რომ დიდი დოზით არის წარმოდგენილი, ხო, ეს ბავშვზე ზრუნვის კომპონენტი. მაგრამ ის რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მხოლოდ ბავშვზე ზრუნვის კომპონენტიზე ყურადღების გამახვილებით აი დანარჩენი არ უნდა დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ეს დანარჩენი პიროვნების შემადგენელი ნაწილია და ჩვენ თუ ამას იგნორირებას გავუკეთებთ, ჩვენ ვნახავთ, რომ ამას შეიძლება სერიოზულ სირთულეებამდე მიგვიყვანოს, ისევ თუნდაც ბავშვთან ურთიერთობის მხრივ. ისევ და ისევ დაუბრუნდები, დღეს ვსაუბრობთ მშობლებზე და არა ბავშვებზე, ამიტომ კვლავ განვიხილავ პიროვნულ მახასიათებლებს, ასე ვთქვათ, და რას ნიშნავს საკუთარ თავზე ზრუნვა. რა ნაწილზე და რა კომპონენტებზე ზრუნავ მე? ეს არის პირველ რიგში ემოციურ სფეროზე ზრუნვა. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ადრეული ასაკიდანვე ვასწავლოთ ბავშვს ემოციურ სფეროზე ზრუნვა, რომ ზრდასრულმა მან იცოდეს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ისევე როგორც ჩვენ ზრუნავთ ფიზიკურ ჯანმრთელობაზე და ვიცით, რომ რაღაცა გარკვეული ქმედებები არ უნდა გადახდეთ დიდი სიმაღლიდან, იმიტომ რომ შეიძლება დავიზიანოთ რაღაც, ხო? ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ არ უნდა შევეჭიდოთ ემოციურად ისეთ რაღაცებს, რისი დაძლევაც რთულია და რამაც შეიძლება ზიანი მოგვიტანოს. როდესაც ვიცით, რომ თუ ხელი დავიზიანე, მე უნდა მიმართო ექიმს, ხო, იმისთვის, რომ ან გამოვიყენო თაბაშირი, ან ოპერაცია და ანუ რჩევა მჭირდება კომპეტენტური ადამიანისგან. ანალოგიური არის, როდესაც მე ვარ გადაღლილი, ან მე მაქვს ძალიან ძლიერი სტრესი. ამ შემთხვევაშიც მე უნდა ვიცოდე, რომ ან მივმართო სპეციალისტ თუ საჭიროა, ან თუ ვიცი რომ უბრალოდ ხელი მივარტყი და ცოტა ხანი უნდა დავასვენო ეს ხელი, იმიტომ რომ ძალა თუ დავატანე, კიდევ უფრო მეტკინება. აბსოლუტურად იგივე არის ემოციურ მდგომარეობაზე, ხო? როდესაც ცუდად ვარ, მე თუ ვაიძულებ მუდმივად ჩემს ორგანიზმს და ვაიგნორო, ასე ვთქვათ, ეს ჩემი გადაღლა, ცუდად ყოფნა, ის სამწუხაროდ პასუხობს გამწვავებით, დამძიმებით, იმიტომ რომ არ პატიობს ამის იგნორირებას. ასევე არის, ანუ ეს სოციალური ემოციური სფერო ხშირად ერთად მოიხსენიება ხოლმე, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ასევე გვჭირდება ეს სოციალური ურთიერთობები, ინტერაქცია სხვებთან, გაზიარება, გაცემა და მიღება და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, კოგნიტური და ესე ვთქვათ, ინტელექტუალური ზრუნვა საკუთარ თავზე იქნება ეს სწავლა, როდესაც მუდმივად ვცდილობ რომ განვავითარო საკუთარი თავი, შეიძლება ეს იყოს კარიერული წინსვლა, ანუ ის რის განვითარებასაც მე მუდმივად ვცდილობ. თითქოს აქაც ყველა კომპონენტი უფრო გათვალისწინებული არის ხოლმე ემოციურის გარდა. იმ კუთხით, რომ აი თითქოს არაუშავს დავიღალე, მაგრამ ნუ რა ვქნა, სხვა გზა არ არის. ეს ხშირად მოსმენილი ფრაზებია, რომელიც ალბათ თითოეულ ჩვენგანს ხშირად გაგვიგია. სინამდვილეში არსებობს ესეთი
გადაწვის სინდრომი. ეს გადაწვა შეიძლება იყოს პროფესიული გადაწვა და ძალიან ხშირად არის, როდესაც ადამიანი ფაქტიურად ესე შეუჩერებლად მუშაობს დიდი დროის მანძილზე, ხდება ეგრეთ წოდებული პროფესიული გადაწვა, თუმცა ჩვენ დღეს ვისაუბრებთ მშობლების ეგრეთ წოდებულ მშობლის გადაწვაზე. რას ნიშნავს ეს, ხო? ეს ნიშნავს, რომ ადამიანი მიდის იმ მდგომარეობამდე, როდესაც საკუთარი თავისთვის და საკუთარი ორგანიზმი შეიძლება აუჯამოდეს, ასე ვთქვათ, საკუთარი თავისთვის საზიანო ქმედებებზე გადადის. ანუ ეს არის ძილის ნაკლებობა. ხშირად არის ხოლმე, რომ აი აღნიშნავენ, რომ ისეთი დაღლილი ვარ, ისეთი გამოფიტული ვარ, რომ ყველაფერი მავიწყდება, კონცენტრირებას ვეღარ ვაკეთებ, მუდმივად მეძინება, იმიტომ რომ სულ გამოუძინებელი ვარ. ეს არის დაქვეითებული გუნება გაწყობილება, აი გაღიზიანებული არის ხშირად, რაც სხვათა შორის ასევე აისახება ბავშვებზეც. იმიტომ რომ როდესაც მე ვარ დაღლილი, როდესაც მე ვარ გაღიზიანებული და ამ დროს ბავშვი მოდის რაღაცას, თხოვსის ბავშვია, ხო ხან თამაში მთხოვა ერთხელ ორჯერ, ბუნებრივად ესეც ადამიანის და თავის ტვინის რეაქცია არის, რომ ამ გაღიზიანებულზე, ან გაღიზიანებული პასუხობ ბავშვს, ან ვიშორებ და დისტანცირდები, რომ აი არ შემიძლია ახლა და თავი დამანებე, ხო? თუმცა თან ყველაფერს სწორედ ბავშვისთვის ვაკეთებ, აბავისთვის ვაკეთებ, მაგრამ აი ამ პროცესში ეს ემოციური კავშირი იკარგება თითქოს, ხო? იმიტომ რომ ბავშვიც უკვე ხვდება, რომ ახლა და мама გაღიზიანებულია, ჯობს თავი დავანებო. ფეთქებადობა არის ხშირად. ხშირად არის ავადობა სხვათა შორის, როდესაც ორგანიზმი სხვა გზას ვეღარ პოულობს და ის აი ყველანაირად ნახეთ გაგრძნობინათ, რომ ძილი არ თყოფნით, დაღლილი ხართ, გეუბნებათ, რომ დაისვენეთ. ხასიათი არ არის ისეთი, ენერგია აღარ თყოფნით და როდესაც ამის იგნორირებას ვაკეთებთ მუდმივად, ორგანიზმს აქვს ესეთი თვისება სტრესზე. ის იწყებს ავად ყოფნას. იმუნიტეტი ქვეითდება. ამ დროს იწყება არა მხოლოდ ისეთი სიმპტომები, როგორც არის დაუშვათ გაციება, ბრონქიტი, სიცხე მაგიწიათ, ამან შეიძლება სერიოზულ დაავადებამდე მიიყვანოს ადამიანი, იმიტომ რომ ვაკეთებთ უგულებელ ყოფას საკუთარი სურვილების და საკუთარი რესურსის. კიდევ ერთხელ ვცდილობთ რაღაცა გავცეთ ისეთი, რისი რესურსიც აღარ არის. და ამ შეიძლება მიგვიყვანოს დეპრესიამდეც. დეპრესია ვიცით რომ არის საკმაოდ ძიმე მდგომარეობა, ამ შემთხვევაში კლინიკურ დეპრესიაზე გულისხმობს, სადაც ადამიანი საკუთარ თავში იკეტება, აღარ სიამოვნებს ის, რაც სიამოვნებს და ფაქტიურად სხვებს კომუნიკაციას სხვებთან, მათ შორის შედის ოჯახის წევრებიც და ბავშვებიც, ხო? და აქ მინდა ანუ როგორც უკვე აღნიშნე, ამ ყველაფერს შეიძლება მოყვეს სინამდვილეში როგორც ემოციური დისტანცირება შვილებისგან, ასევე ფიზიკური დისტანცირებაც. და აქ შემოდის კიდევ, როდესაც აი გადაწვამდე მივდივართ, სანამ მივალთ გადაწვამდეც და ამ პროცესშიც, რომ დანაშაული შეგრძნება თითქოს, რომ აი ცუდი დედა ვარ, ან ცუდი მამა ვარ, იმიტომ რომ ვერ ვასწრებ იმ ყველაფერს, რაც უნდა მოვასწრო, რაც კიდევ უფრო ცუდ ხასიათზე მაყენებს, კიდევ უფრო აქვეითებს ჩემგუნება განწყობილებას, ხო? და აი ეს ცუდი მშობლის განცდა აღწერილიც არის და მეც პირადად ძალიან ხშირად მომისმენია, რომ აი მშობლისგან რომ განცდა მაქვს, რომ ცუდი დედა ვარ, ან ცუდი мама ვარ, იმიტომ რომ ცირითადად სამცხურში ვარ და ვერ ვასწრებ. მას სულ კომუნიკაცია უნდა, მე არ მყოფნის. როდესაც მივდივარ დაღლილი ვარ და რა თქმა უნდა, ადამიანს მე დანაშაული შეგრძნება ეწყება, რომ ნუ აი ვერ ვაკეთებ. და ამ დროს კიდე როდესაც ვესაუბრებით, რომ საკუთარ თავზე უნდა იზრუნო, ეს ხდება კიდევ რაღაცნაირი თემა, რომ სად არის ახლა მაგის დრო. ა მარიამ აქ უბრალოდ ერთი კომენტარი დაწერა ჩვენ მოსვენელმა და მინდა რომ წავიკითხო, ზუსტად მაგას ეხმიანება, ხო, რომ 4 შვილი მყავსო, ხო? ან ძალიან საჭირო თემაა ჩემთვის, რა ვაცნობიერებ უამრავ შეცდომას მათ მიმართ, რასაც ვუშვებო, ხო? ანუ რეალურად წარმოიდგინე, ჩვენ ხა საუბრობთ შობლის ტვირთზე და მითუმეტეს როცა 4 შვილი ყავს, ხო, ადამიანს ალბათ რამდენი საზრუნავი აქვს და მაინც პირველი ეს განცდა მოდის, რომ რაღაცა შეცდომებს უშვებ, ხო? ანუ რამიტომ მე მიხარია რომ ამაზე აქცენტი გააკეთე შე, რომ აი ეს დანაშაულის განცდა, რომელიც საფუძვლიანად
საფუძვლად მე მგონი მშობლების აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს, რომ რაღაცა რასაც არ აკეთებდეს, მაინც არ აკეთებს საკმარის და იმდენს, რაც ბავშვებს სჭირდება. კი, ეს ხშირი არის და იცით რა არის კიდევ, აი აქ მინდა აღნიშნო, შემდეგ გადავალთ უკვე პრიორიტეტებზე. ერთი რაღაც მინდა ვთქვა ჩემი პირადი გამოცდილებიდან და ეს მაგალითი ხშირად მომიყოლია, ვინც არ ვიცი ჩემ ტრენინგებს ან რაღაც შეხვედრებზე ყოფილა, რომ ერთ-ერთი შეხვედრის დროს ერთ-ერთ რეგიონში, როდესაც საუბრობდით საკუთარი თავისთვის დროის დათმობაზე, ერთ-ერთმა მშობელმა მითხრა, რომ ესე ციტრაო მე 9 შვილი მყავსო. და 9 შვილის გარდა მყავს საქონელი, უნდა მოვუარო ოჯახს ფიზიკურად, მე დრო არ მრჩება იმისთვის, რომ მე საკუთარ თავზე ვიზრუნო. კი, გასაგებია ხარ, რასაც მეუბნებით, მაგრამ ნუ არ არის ასე მარტო ტივად, ხო, სათქმელად უფრო რაღაცნაირად ჟღერს ხოლმე. და მაშინაც მართლა ძალიან გულწრფელად ვუპასუხე და რა თქვარია, აი ჩემთვისაც რაღაცნაირი ახაგანცდით აღმოჩენა იყო, რომ მე რომელსაც არც ოჯახი მყავდა და შვილიც არ მყავდა არც ერთი, არა თუ 9, არაცერთი წუთი არ მქონდა დრო საკუთარი თავისთვის. ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ ეს არის პრიორიტეტის საკითხი. ადამიანს შეგიძლია კიდევ ერთხელ არ ვადარებ, არ წარმოიდგინოთ, რა თქმა უნდა, მშობლები მეტყვია, რომ სულ სხვა არის, როდესაც 9 შვილი ყავს და სულ სხვა არის, როდესაც არ ყავს საერთოდ შვილი, მაგრამ მე შემეძლო ჩამენაცვლებინა სამსახურით. ხო, იმდენ დრო დამეთმო სამსახურისთვის, რომ მე საკუთარი თავისთვის დრო არ მრჩებოდა. ვიღაცა იტყვის, რომ მოხუცი მშობლები ყავს და მოხუც მშობლებს ან ოჯახში ყავს ადამიანი, რომელსაც მუდმივი მოვლა სჭირდება, რაც საკმაოდ რთული არის, ხო, და ამიტომ არ მრჩება საკუთარი თავისთვის, რომ თავი თუნდაც დღევანდელი შეხვედრიდან რაც მინდა რომ დაგვრჩეს, რომ საკუთარი თავისთვის დროის გამოყოფა არის პრიორიტეტი. და ის სწორედ ამ სლაიდს ეხმიანება ის, რომ რა გჭირდება ჩვენ და როგორ უნდა გამოვყოთ. ერთ-ერთი პირველი არის ის, რომ ვაღიაროთ, რომ ჩვენ ეს გჭირდება. თუ არ ვაღიარეთ, რომ ეს არის ფუნდამენტური, აი ისევ უნდა დავბრუნდე, ნახეთ წინა სლაიდზე, საკუთარ თავზე ზრუნვა, საკუთარი თავის მოვლა არის პირველ რიგში უპირველესი პასუხისმგებლობა. და რატომ? იმ შემთხვევაში თუ მე მყავს 4, 9, 15 შვილი, მე რომ მათზე ვიზრუნო, მე უნდა ვიყო ფიზიკურად ჯანმრთელი, მე უნდა ვიყო ფსიქიკურად ჯანმრთელი, მე უნდა ვიყო ემოციურად ჯანმრთელი. მე თუ ამას ვერ მოვახერხებ, მე ვერ ვიზრუნებ მათზე ადეკვატურად, მოდით ასე ვიტყვი. ამას თუ გავიაზრებთ, დანაშაული შეგრძნებაც გაქრება. აქ არ ვსაუბრობ ხო ჩვენ იმაზე, რომ თქვენ ასე ვთქვათ, ბავშვების იგნორირება გააკეთოთ, მათი საჭიროებების, მათი სურვილების და მხოლოდ საკუთარ თავზე გადაერთოთ და თქვათ, რომ იცით რა, ხო მე ასე მინდა. რა თქმა უნდა, ამას არ გულისხმობ. სინამდვილეში დღეს რაზე ვსაუბრობთ, მართლა მინიმალურ რაღაცაზე ვსაუბრობთ, რომ დღეში 9:30 საათი დაუთმოთ თქვენ თავს. ორ კვირაში ერთხელ კვენტვის გამოყოთ დღე და ბავშვები სთხოვოთ, რომ დაიტოვოს მეუღლემ, სხვა ოჯახის წევრმა, აი არ ვიცი, რაღაცა ისეთი გააკეთოთ, სადაც არც მუშაობთ, არც ბავშვებთან ხართ, თქვენთვის უთმობთ თქვენ თავს დროს. ნუ იქნება მთელი დღე, იყოს ნახევარი დღე, მორგებულად არის, შეიძლება ვერ მოასწროთ ყოველ დღე დღეში 9:30, ესეც არ არის პრობლემა, ესეც გასაგებია, მაგრამ რუტინაში რაღაცნაირად თუ არ ჩასვით საკუთარ თავზე ზრუნვა, ისევე როგორც ნახეთ, ყოველ დილით ჩვენ პირს ვიბათ, კბილებს ვიხეხავთ. ამისთვის რო ხო გვაქვს? რატო ეს ზის რუტინაში და ჩვევაში? აი განსაკუთრებით, როდესაც ახალი გაჩენილი ყავთ ხოლმე ბავშვები, მშობლებმა იციან, რომ აი კბილების გამოხეხვის დრო არ მაქვს, პირის დაბანის დრო არ მაქვს, ხო, იმიტომ რომ ეს ახალია, უჩვეულოა, იმდენად რაღაცნაირი შფოთვა მოყვება, რომ მართლა შეიძლება პირის დაბანა ვერ მოასწროს მთელი დღის მანძილზე, მაგრამ რაღაცნაირად დროს მართავს შემდეგ ისე, რომ ეს ჯდება დღის რუტინაში. ამიტომ ესეც უნდა ჩავსვათ და იმისთვის, რომ ეს ჩავსვათ პირველ რიგში, უნდა გავიაზროთ, რომ მე არ საუბრობ ახლა ფუფუნებაზე. ჩვენთან სამწუხაროდ საკუთარ თავზე ზრუნვა აღიქმება ფუფუნებად და ეს არ არის ფუფუნება. ეს არის ის ელემენტარული საჭიროება, რომელსაც თუ არ დააკმაყოფილებთ, კიდევ ერთხელ ვამბობ,
თქვენი ორგანიზმი უკუ შედეგს მოგცემთ. ეს უკუ შედეგი შეიძლება იყოს ძალიან მრავალმხრივი, ის რაც სტრესმა ზოგადად იცის. ეს შეიძლება იყოს ალკოჰოლის ჭარბი გამოყენება, კვებითი დარღვევები მაგალითად, ან ესეთი თავის ტკივილები მუდმივი, გადაღლილობის თავის ტკივილი არსებობს, დაძაბულობის თავის ტკივილი არსებობს, ხო? რის შედეგადაც მედიკამენტებს იღებთ, სტრესის ფონზე წარმოქმნილი კუჭის წყული არსებობს, ანუ ეს ყველაფერი არის ორგანიზმის რეაქცია იმაზე, რომ ორგანიზმი გეუბნებად დაღლილი ვარ, დამასვენე. ამას გულისხმობთ, ამიტომ ამას თუ კარგად გავიაზრებთ და კიდევ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გავიაზრებთ იმას, რომ მე, როდესაც მეტნაკლებად ვახერხებ, შევივსო ეს გაცემული ენერგია, დავაბალანსო ის, რაც გავეცი, მე კიდევ ერთხელ ამბობ, ბავშვისთვისაც ბევრად ადეკვატური მშობელი ვარ. მე მრჩება ბავშვისთვის ის ენერგია, რომ როდესაც ბავშვი აწყობს ტანტრუმს, იმიტომ რომ მე დაღლილი ვარ, მე უარეს ჯიბში კი არ ჩავუდგე, მე მოთმინებით აღვივსო, იმიტომ რომ მე ეს ენერგია მაქვს. და მე თუ ვარ გადაღლილი, გადამწვარი, მე თვითონაც გაღიზიანებული ვარ, მე ის ტირის, მე ვუყბირი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ზოგადად დინამიკა იცვლება ბავშვის და მშობლის ურთიერთობის, რაც შემდეგ, რა თქმა უნდა, ზოგადად ოჯახზე აისახება, ასე ვთქვათ. ამიტომ, რა ვიცი, იმედი მაქვს ესე დანაშაულის შეგრძნებაზე ამომწურავად. კი. ვისაუბრე. კიდევ რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის გამოვყოთ პრიორიტეტები, იცით რა კუთხით, რა არის აუცილებელი, რაც უნდა გავაკეთო და რა არ არის აუცილებელი. ამაში იგულისხმება, რომ ესეთი ხშირად არის ხოლმე, რომ ესეც უნდა მოვასწრო, ესეც უნდა მოვასწრო და რეალურად რომ ჩაედიოთ, რა ის კონკრეტული აქტივობა, მაგალითად არ გააკეთოთ დღეს ორი საკვები, იყოს ერთი ტიპის საკვები, რა მოხდება? არ არის ეს პრიორიტეტი, ხო? მაგალითად, იმიტომ რომ ყველაფერი მინდა კარგად და სწრაფად მოვასწრო, ბავშვიც არ მინდა რომ დასვრილი იყოს, ან მაისური, რომელზეც აი რაღაცა დაესვარ, ან გაუთვება ვერ მოვასწარი, არაუშავს. იყოს გაუთვებელი მაისურით, ხო? ამით ხო ქვეყანა არ იქცევა, ანუ მსგავსი ტიპის პრიორიტეტები და დროის პრიორიტეტი კიდე, რა დროს რისთვის გამოვყოფ და ამაზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ. და აი ეს აუცილებელი რუტინა, რომ დღის რაღაც მონაკვეთში უბრალოდ თქვა ერთი თვის მანძილზე, მაინც აი აგვისტომოდის ჩავატაროთ ექსპერიმენტი, რომ მე დღეში 30 წუთს გადაბმულად, არა გადაბმულად, დღეში ერთსაც, ვინ როგორ მოახერხებს, ხოლოდ საკუთარ თავს ვუთმობ. ოღონდ საკუთარ თავის დათმობაში არ იგულისხმება კიდევ აი აქ რაღაც ესეთ სამსახურის საქმის გაკეთება, ან ის რაც ვერ მოვასწარი და უნდა გამეკეთებინა, არა. აქ გულისხმობ ჩემი სიამოვნებისთვის. მე რომ ეს ენერგეტიკა ისევ მივიღო და ავიქსო ამ ენერგიით და ამ ძალებით, რაც გავეცი. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია არის დახმარების თხოვნა. ეს დახმარება შეიძლება იყოს მხოლოდ ოჯახის წევრზე, შეიძლება იყოს მეუღლე, შეიძლება იყოს სხვა ოჯახის წევრი, შეიძლება იყოს უფროსი შვილი, აი სწორად გადანაწილება და იმის თქმა, რომ ეს მე დავიღალე და მე მჭირდება დახმარება. იმიტომ რომ ჩვენთან რაღაცნაირი არის ეს მშობელი, რა მაინც გაყოფა გამომდის, განსაკუთრებით დედები, რომ აი ყველაფერი ერთად არიან, თან დიასახლისი, თან მუშაობს, თან დედა, თან მეუღლეა, თან შვილია და მშობელზე, ანუ ძალიან ბევრი არის, ხო? თუმცა მამებსაც კიდევ ერთხელ ამბობ, არანაირად არ ვაკეთებ აქ ხოლმე დისკრიმინაციას, იმიტომ რომ ძალიან ესეთი კარგი არის, რომ დღეისათვის ძალიან ბევრი მამა ძალიან აქტიურად ჩაერთო, ინაწილებენ ნამდვილად როლებს, ინაწილებენ პასუხისგებლებს და პასუხისგებლობებს და ზრუნავენ ბავშვების ყველა ტიპის განვითარებაზე, ხო? მაგრამ ზოგჯერ არის, რომ გჭირდებათ კიდევ დახმარება ამ შემთხვევაშიც და შეგიძლიათ თქვათ, რომ იცი რა, მე მჭირდება დახმარება. კი, აი თუნდაც მე ვიცი, რომ გუშინ ღამე შენ გაათენე, მაგრამ დღესაც ძალიან ცუდად ვარ და თუ შეგიძლია, იქნებ დღესაც დამეხმარო. ეს უნდა შევძლოთ. და არას თქმა, არას თქმა ბავშვისთვისაც, არას თქმა ოჯახის წევრისთვისაც, როდესაც აღარ მაქვს ამის რესურსი, თქვა რომ არა, მე დავიღალე და დღეს ამას ვერ გავაკეთებ. აი ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მთავარი, რაც დიდი მადლობა ადამიანს, რომელმაც ეს შეკითხვა დასვა,
ამას თუ გავიაზრებთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის თვითზრუნვა, დანაშაულის შეგრძნება, მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, გაქრება. აქ არის ესეთი კითხვარიდან არის რამდენიმე კითხვა ამოღებული, აი როგორ შეიძლება შევამოწმოთ, ეს არ არის რა თქმა უნდა სრული კითხვარი, უბრალოდ მეცადე რომ მეჩვენებინა, რაზე უნდა გავაკეთოთ მეტნაკლებად აქცენტი იმისთვის, რომ დავფიქრდეთ, რამდენად ზრუნავ მე საკუთარ თავზე. და უშეთ რამდენად ხშირად უთმობთ საკუთარ თავს დროს და რამდენად ხშირად ასრულებთ თქვენთვის სასიამოვნო აქტივობას. ეს შეიძლება იყოს წიგნის წაკითხვა, ვარჯიში, სიმღერა, ყავის დალევა, აი მარტივის ესეთი მიზანმიმართულად ჩავსვი ეს აქტივობა, ხო? როდესაც მე ყავას მივირთმევ, ან ჩაის, ან წვენს, მაგრამ ამ დროს იმაზე კი არ ვფიქრობ, აი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ეს მაქვს გასაკეთებელი, არა შემდეგ ეს მაქვს გასაკეთებელი, ანუ კიდევ შფოთვა მოდის, სტრესი, რომ აი რამდენი რაღაცა ვერ მოვასწარი, ხვალისთვის კიდევ რამდენი არის გასაკეთებელი, არა. როდესაც ვართ მე და ყავა, მე და წვენი და მეტი არაფერი, მე შეიძლება არ ვიცი, ბუნებას ვუყურებ, მუსიკას ვუსმენ და არავიზე და არაფერზე არ ვფიქრობ გარდა საკუთარი თავისა და ვცდილობ ეს ახლა და ამ წუთას პრინციპი რაც არის, ხო? ვცდილობ მივიღო სიამოვნება იმითი რაც მაქვს ამ წუთას, ასე ვთქვათ, იმითვის რომ აღვიდგინო კიდევ ერთხელ ენერგია. შემდეგი შეკითხვა არის, რამდენად ხშირად ატარებთ დროს თქვენს მეგობრებთან ერთად? მაგალითად, ან შეიძლება არ იყოს მეგობარი, იყოს დედმამიშვილი, იყოს ნათესავი, ანუ სოციალური ურთიერთობები ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და ხშირად არის, რომ აი თითქოს ვეღარ ახერხებენ პანდემიის პირობებში, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გამძიმდა და კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, სტრეს გვის ეს, ხო, რომ ვერ ნახულობთ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენთვის ძვირფასია. რამდენად შეგიძლიათ დაიცვათ თქვენი თავი გადაღლილობისგან და დაისახოთ გონივრული მიზნები? აი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ ისიც მინდა მოვასწრო, ისიც მინდა მოვასწრო, ბავშვი მინდა წავიყვანო ინგლისურზეც, არ ვიცი, მათემატიკაზეც, ცეკვაზეც დადის, ეს სპორტიც უნდა და ყველაფერში მინდა ეხლა რომ ჩართო, იმიტომ რომ ჩემი შვილი მინდა რომ გამოვიდეს ყველაფრის ცოდნე და მე ამას ვერ ვასწრებ, იმიტომ რომ თან მე უნდა ვატარო, თან მე, ხო, ანუ აი ამ შემთხვევაში რამდენად გონივრულ მიზნებს ისახავთ, ამაზეც უნდა დაფიქრდეთ, ხო? რამდენად საჭიროა ეს ყველაფერი, რამდენად შეძლებადია ეს ყველაფერი და რაღაცები ამოიღოთ ამ შემთხვევაში. ასევე რამდენად შეგიძლიათ გადაღლილობის ფონზე შეწყვიტოთ კონკრეტული საქმიანობა მისი დასრულების გარეშე. მაგალითად, დატოვოთ ჭურჭელი გასარეცხი, როდესაც ძალიან დაღლილი ხართ, დაწვეთ, დაიძინოთ და მეორე დილით დაუბრუნდეთ. შეიძლება ჩემი ნათქვამი ხა არ მოეწონოს ადამიანებს, იმიტომ რომ აი ეს რომ დაბასრულოთ ყველაფერი, აუცილებლად ყველაფერი უნდა იყოს გაწკრიალებული, აუცილებლად ყველაფერი უნდა მოვასწროთ. ჩვენ ვართ ადამიანები. შეცდომის დაშვება, ეს არ არის შეცდომა, აი ვერ მოსწრება. თუნდაც შეცდომის დაშვება, რომ რაღაც არასწორად გავაკეთე ბავშვთან მიმართებაში, რომ ესეც საკუთარ თავს აბადოთ, რომ არაუშავს, არ იცოდით, არ უნდა ამას ნერვიულობა, შემდეგ ჯერზე, არ ვიცი, წავიკითხავ, გავარკვევ, ვიკითხავ და განსხვავებულად გავაკეთებ, ხო? მაგრამ აი ის, რომ აუცილებლად რაღაცა უნდა დავასრულო, აუცილებლად უნდა მოვასწრო სარეცხის დღეს დარეცხვა, იმიტომ რომ დღეს აუცილებელია, ხო? აი მსგავსი ტიპის აქტივობებსაც რომ ცოტა განსხვავებულად შევხედოთ და დავფიქრდეთ, რომ რეალურად რამდენად კრიტიკულია ხა ეს თქვენი ჯანმრთელობა, უფრო კრიტიკულია თუ ეს საკითხები და რამდენად შეგიძლიათ მისცეთ თავს უფლება არაფერი აკეთოთ თუნდაც 15 წლის 15 წუთის მონაწილზე დღეში, ხო? აი საერთოდ არაფერი აკეთოთ. შეიძლება არავიზე არ იფიქროთ. ხო, ამისთვის ძალიან კარგი არის ხოლმე სუნთქვითი ვარჯიშები რაც არის, სადაც მხოლოდ სუნთქვაზე ხართ კონცენტრირებული, მედიტაცია, რომელიც ვისაც რამ ერთხელ მაინც გაუ კეთებია დამერწმუნება, რომ ძალიან ეხმარება ორგანიზმს. წარმოიდგინე, აი არაფერი არ არის 10 წუთის მანძილზე, 15 წუთის მანძილზე, უბრალოდ უნდა ისუნთქოთ ისე, რომ არაფერზე არ იფიქროთ გარდა სუნთქვისა. აი ძალიან მარტივია, ხო, მაგრამ ძალიან გეხმარებათ ენერგიების აღდგენაში. აი თითქოს რაცა უნდა დაღლილი იყოთ, თავიდან მოგემატათ ძალა. და რამდენად შეგიძლიათ მიმართოთ სხვა ოჯახის წევრს დახმარებისთვის?
ესენი არის დაახლოებით ის კითხვები, სადაც იმ ესეთი განცდა უნდა გამიჩნდეს, რომ აი რამდენად ვახერხებ ამის გაკეთებას. არიან ადამიანები, ვინც ახერხებენ. ერთ-ერთ ფაქტს გავიხსენებ კიდევ, როდესაც შობელს შეკითხვაზე თქვენ რა სირთულეები შეგექმნათ პანდემიის დროს, პასუხი ჰქონდა, რომ იცით რა, არა, ბავშვს არა აქვს არანაირი სირთულეები, სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვი იყო, ნუ თავს კარგად დარტმევს. სამჯერ შეგუბრუნე შეკითხვა, რომ თქვენ რა სირთულეები შეგექმნათ. სამივეჯერ პასუხი გამცემ შობელმა ბავშვთან მიმართებაში. და როდესაც ვკითხე, რომ ყველაზე ძალიან ის იკეთება გიყვართ მათ კიდე წიგნის წაკითხვაო და ბოლოს როდის წაიკითხეთ თქო, მანდ მიხვდა რას ვეკითხებოდი. ნახეთ რის თქვამდე, აი იმდენად დაკარგული ქონდა საერთოდ, რომ თვითონ შეკითხვა ვერ გაიგო და მაგაზე მიხვდა, რომ უი, ძალიან დიდი ხანია არ წამიკითხავსო. ხო, ეს რას ნიშნავს, რომ ადამიანმა აი შეკითხვა აბსოლუტურად გადაიტანა, რომ ბავშვი, ბავშვი, ბავშვი მას რამდენად ექმნება, ბავშვთან დაკავშირებით რამდენად ექმნება და არა თვითონ. აი ეს რაღაცა საკუთარი თან მიმართებაში შეკითხვაც კი გაუჭირდა აღექვა. კი ბატონო, ამიტომ მიხარია, რომ ჩვენ აი შენ ერთ-ერთ წინა სლაიდზე ეს პიროვნება წარმოაჩინე რაღაცა სხვადასხვა სფეროების სახით, ხო? ალბათ ეს უნდა შევახსენოთ ყოველთვის ყველა მშობელმა თავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბავშვი არის ჩვენთვის შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი ჩვენ ცხოვრებაში, მაინც ჩვენი პიროვნება არ დაიყვანება ამ ერთ როლზე და ნამდვილად ადამიანს აქვს ბევრი სხვა სფერო და რომელიც თანაბარ, ასე ვთქვათ, ყურადღებას იმსახურებს, ხო? ამ კითხებზე მინდა ერთი კომენტარი გავაკეთო, მარიამ. ალბათ შენ ახსენე, რომ შეიძლება ვიღაცას გამოსდის, ვიღაცას არა და ალბათ ესეც არის გავარჯიშებადი, ხო? ანუ და როგორც ახსენე, იდეალურ შემთხვევაში რაღაცა რუტინის ნაწილი უნდა გახდეს, ხო? და როცა გახდება რუტინის ნაწილი, მე უფრო ადვილია შეხსენება, ამ ყოველს შესრულება, ხო? მაგალითად ის ყავა, თუნდაც თუ არის რაღაც ყოველთვის დღის კონკრეტულ მონაკვეთში უკვე ადამიანიცაც უყალიბდება ეს რაღაცა ჩვევა, ბავშვიც სწავლობს შეიძლება, რომ ამ დროს დედა როცა ყავას როს ის არის მისთვის ამოყოფილი რაღაცა დრო და ოჯახის სხვა წევრები ალბათ, ხო? და კი ბატონო, ამიტომ ვარჯიში ჭირდება ალბათ. აუცილებელი არის ვარჯიში, აი ძალიან აუცილებელი არის ვარჯიში და აი ამ სლაიდზე სწორედ ეს არის, რომ თუ არ დაიწყეთ რაღაცით, იმდენად არ არის. ნახეთ, ჩვენ მშობლებსაც ესე არ ქონდათ. დავიწყოთ იმით, რომ განსხვავებული გამოცდილება იყო, განსხვავებული დრო იყო. დღეს ბევრად მეტი, ასე ვთქვათ, აქტივობებია მშობლების და შეიცვალა დროის რეჟიმი მუშაობის მხრივ, ხო? თითქოს 9 საათზე იწყებს ადამიანი მუშაობას და ღამისაც საათამდე მუშაობს, ანუ ძალიან ბევრი გარემო ფაქტორი შეიცვალა, რის ფონზეც ეს ერთი რომ არც შემშობლებს ქონდათ გამოცდილებაში და არც არავის ესე ვთქვათ დიდა და რუსწავლებია და მეორეა რომ მართლა დრო არ გრჩება. მე არ ვარყოფ იმას რომ დრო რეალურად ძალიან ცოტა არის, მაგრამ რაღაცით თუ არ დავიწყეთ, რომ ჩვენ თვითონ გამოყავით ეს დრო, დღეში შეიძლება 10 წუთით დავიწყო და მერწმუნეთ თქვენ თუ იმ სარგებელს დაინახავთ, რაც შეუძლია ამას მოგიტანოთ, თქვენ თვითონ გაზრდით და აღმოაჩენთ, რომ შეიძლება 15 და 20 წუთიც გამოყოთ, ხო? როგორ შეიძლება ეს დრო ტიპო, ეს არის ძალიან ესეთი კონკრეტულ სტრატეგიებთან დაკავშირებული, დაუშვათ რომ აი ბავშვის აქტივობებიდან გამომდინარე, როდესაც ის რაღაცა ისეთს აკეთებს, სადაც ჩემი ჩართულობა არ არის საჭირო. მე ამ დროს სახლის საქმიანობები კი არ ვაკეთო. ირიქით, ამ დროს მე საკუთარ თავს დავუთმოდ რო და მაშინ როდესაც სარეცხზეა საუბარი, სადილის მომზადებაზე არის, აქ ჩავრთო სწორედ ბავშვი. აქ ამ დროს კი არ უღუროს მულტფილმს ბავშვმა, პირიქით, მთელი დღის მანძილზე ჩემთან ერთად იყოს, იმიტომ რომ ამით სწავლობთ ამაზე. ბევრი მართლა ჩართვა გქონდა ჩვენც, რო დამოუკიდებელი ცხოვრების უნარებს ითვისებს, ფუნქციონირებას სწავლობთ და მაშინ როდესაც 5 წლის ბავშვს დღეში 20 წუთი ვაყურებინებთ მულტფილმს და უშვათ, ეს დრო ავიღო მე ჩემთვის და მოვუსმინო იმ მუსიკას, რაც მე მსიამოვნებს.
ამ ეს დრო გამოყრო არაფერი არ ვაკეთო და ჩვენთან პირიქით არის, შესაძლოა ბავშვი რაღაცა აქტივობით არის ან თავისთვის თამაშობს, ამ დროს იწყებს მშობელი სწრაფად რომ მოასწროს რაც შეიძლება ბევრი საოჯახო საქმიანობა და ამ დროს შეიძლება დრო გადაათამაშოთ ცოტათი განსხვავებულად. ანალოგიური არის ძილზე და უშოთ პატარები ვისაც ყავს ხო რომ თუ გამოუძინებელი ხართ და არ გყოფნით დრო, შესაძლოა ბავშვი იძინებს ჯობს რომ ის დრო თქვენს გამოიყენოთ ძილისთვის და არა რაღაცების კეთებისთვის, იმიტომ რომ ისევ უფრო ესეთი ენერგიებით ადგებით, ასე ვთქვათ. ასევე და გადავხედეთ დაგეგმილ რუტინას, მაგალითად ისევ და ისევ თუ ვერ მოასწარით სადილის მომზადება, არა უშავს რომ ბავშვმა ჭამოს არაჟანი და პური. აი არა უშავს. ანუ არის რაღაცები, რასაც ცოტა ზედმეტად დრამატიზებას უკეთებთ ხოლმე. კიდევ ერთხელ მე არ ვცდილობ რომ იმედი რომ მუდმივად რაღაცა მაღაზიაში ნაყიდ საკვებზე იყოს ბავშვი, მაგრამ თვეში ერთხელ თუ ვერ მოასწარით ამის გაკეთება, ამის გამო ეს შფოთვა, თუ დაღლილი ხართ ჯობს არაჟანი და პური ჭამოს, თუ ძალიან გადაღლილი ხართ და თქვენ ის დრო გამოიყენოთ თქვენთვის. ან შეიძლება ბავშვმა გთხოვოთ მეთამაშეთ, აი და დათმოთ თქვენ სადილი იმისთვის რომ ბავშვს ეთამაშოთ. აი, როდესაც საკუთარ თავზე ზრუნავთ, მერწმუნეთ, რომ ბავშვთან კომუნიკაციაც და ინტერაქციაც ბევრად უმჯობესდება. იმიტომ რომ ამას უკვე აკეთებთ არა დაღლილი, არამედ ენერგიული, მოტივაცია თქვენი გაზრდილია, ბევრად დიდი მოთმინების უნარი გაქვთ და ბევრად ჩართული ხართ. და ის რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ყურადღება მიაქციეთ ადრეულ ნიშნებს. იმიტომ რომ უკვე როდესაც მისული ხართ აი ამ გადაწვის ხვარზე და უკვე ყველაფერი გაღიზიანებთ, უკვე გადაღლილი ხართ, აქ მართვა რა თქმა უნდა უფრო რთულია და საჭიროების შემთხვევაში შეიძლება ჯობდეს რომ სპეციალისტს მიმართოთ. ეს სპეციალისტი შეიძლება არ ვიცი, უბრალოდ იყოს ადამიანი რომელიც კონსულტაციას გაგიწევთ დროის მართვასთან დაკავშირებით. ეს შეიძლება იყოს ფსიქოლოგი რომელთანაც ემოციურად დაიცლებით, ასე ვთქვათ და აი ამ თქვენს ემოციურ მდგომარეობაზე ისაუბრებთ, მაგრამ თუ ადრეულ ნიშნებს დავაფიქსირებთ, ბევრად მარტივი არის აი ამ დროს უკვე ინტერვენცია მე თვითონ განვახორციელო და შევამცირო ასე ვთქვათ ნიშნები. და ყველაზე მთავარი აი აღნიშნე წეღან თამთარო, როდესაც მე ამას გავაკეთებ, ბავშვიც უკვე ისწავლის. ერთი არის რომ ბავშვი სწავლობს რომ ეს დედის დროა. და მეორე არის რომ მე შემიძლია ბავშვს ამაღლა უთხარ, იცი რა, შენ მოდი ითამაშე, მეც იმას გავაკეთებ, რაც მე მომწონს და რაც მე სიამოვნებს. ამით ასევე მოდელირებას ვაკეთებთ იმისა, რომ ბავშვი რო გაიზრდება, ის თავადაც იგივეს გააკეთებს და არ მიიყვანს თავის თავს, ასე ვთქვათ, გადაწვამდე, იმიტომ რომ ალბათ ყველამ ვიცით ეს გამოთქმა ხო, რომ ბავშვი ხედავს, ბავშვი აკეთებს, რას ნიშნავს? ბავშვების აი ეს ხშირად არის დედას გავს, მამას გავს, მანერებით მისგავს, ხო? ბავშვი იღებს არა მხოლოდ აი ესეთ ჭამის მანერას, ან სიარულის მანერას, ეს არ არის მხოლოდ გენეტიკური, ეს არის რასაც უყურებს ბავშვი იმეორებს. ბავშვი იმეორებს როგორც სტრატეგიებს თქვენ როგორ უმკლავდებით ბრას. ბავშვი ასევე სწავლობს, როდესაც გიყურებთ, როგორ ზრუნავთ საკუთარ თავზე. და მერწმუნეთ, რომ თქვენ თუ როგორც მშობელი არ მისცემთ ბავშვს მოდელს, როგორია საკუთარ ემოციურ მდგომარეობაზე ზრუნვა, რაც არ უნდა თეორიულად ჩვენ მას მივაწოდოთ და ესე ვასწავლოთ, პრაქტიკულად ის სხვა რაღაცას, როდესაც ხედავს, რომ გაიზრდება, არც მას ეცოდინება, როგორ იზრუნოს საკუთარ ემოციურ მდგომარეობაზე. ამიტომ აქაც ძალიან გთხოვთ ეს დანაშაულის შეგრძნება, ცოტა სხვანაირად შეხედეთ და მაქსიმალურად ეცადეთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ გადაიყვანოთ ეს ისე, რომ აი მე რა გამოდის, რომ მე ჩემ თავს უნდა დავუთმო დრო და ბავშვს დავაკლო. არა, თქვენ თავს როდესაც უთმობთ დროს, რის ხარჯზეც თქვენ უკეთხართ, ბავშვიც უკეთ არის, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი არ არის რაოდენობა საათების, რა დროსაც თქვენ ბავშვთან ატარებთ, მთავარი არის ხარისხი, რამდენად ჩართული ხართ, რა აქტივობებს აკეთებთ, ემოციური გაზიარება როგორი გაქვთ, რამდენად ასე ვთქვათ შვიდი ხართ, რამდენად გაქვთ მოთმინების უნარი და რამდენად მხარდაჭერას უკეთებთ ბავშვს ემოციურად. ეს ნაწილი თუ არა გაქვთ, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი და გადამწვარი ხართ, მთელი დღე რო გაატაროთ ბავშვთან,
აი მერწმუნეთ რომ ის შედეგი არ ექნება რაც 9 საათ გატარებული აი სწორედ ამ განწყობით რაზეც ეხლა ვისაუბრე და ეს მინდა აუცილებლად აღვნიშნო რომ გახსოვდეთ რაც თავარია თქვენ ხართ საუკეთესო მშობელი თქვენი შვილისთვის ამიტომ თქვენ როგორც მშობელს გაქვთ პირველ რიგში პასუხისმგებლობა სწორედ თქვენი შვილის მშობელზე იზრუნოთ ხო იმისთვის რომ ორივე შემდეგ ასე ვთქვათ კარგად გრძნობდეს თავს როგორც ფიზიკურად ისე ემოციურად. ერთად დავამატებ უბრალოდ თუ შეიძლება რომ არ გამომჩეს ეს არის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მშობლები, რომელთაც აი ეს შეგრძნება კიდევ უფრო გასმაგებული აქვთ, იმიტომ რომ ვიცით რომ რიგ შემთხვევაში აი ძალიან ინტერვენცია საჭირო, ძალიან ბევრი ენერგია საჭირდება, აქტივობებია, რომ უნდა წავიყვანო ბავშვი, ან კვების საჭიროება აქვს, განსხვავებულად უნდა ვაჭამო, ანუ ძალიან დიდი რესურსი და ენერგია მიაქვს და ხშირად აქვს მშობლებს, რომ აი სად მცალია ხა მე საკუთარი თავისთვის, როდესაც ბავშვი ასეთ მდგომარეობაში ხო, აქაც იგივეა. როდესაც დამატებითი რესურსი გჭირდებათ თქვენ და ხშირად ჭირდებათ მათ დამატებითი რესურსი, ენერგია, კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს რესურსი საიდანღაც უნდა წამოვიდეს და მუდმივად გაცემის პროცესში შეუძლებელია დაიღლებით, ცუდად გახდებით და ორგანიზმი მისცემს უკურ რეაქციას. ამიტომ ამ შემთხვევაშიც იგივე პრინციპია. გამოყავით საკუთარი თავისთვის დღეში 15 წუთი 9 საათი. მშობლებს გაუზიარებიათ, რომ ვიღაცა დილით ადრე იყვიძებს. შეგნებულად სანაბავში ადგება იმისთვის, არა იმისთვის, რომ სახლი დაალაგოს, არა იმისთვის, რომ რაღაცების გაკეთება მოასწროს, იმისთვის, რომ მას რაც მოსწონს, ის გააკეთოს. მაგალითად ისწავლოს მაკიაჟის გაკეთება, იმიტომ რომ სიამოვნებას იღებს ამისგან. მაგალითად მოусმინოს მისთვის საყვარელ მუსიკას, ივარჯიშოს, იცეკვოს, ნებისმიერი რამ, რაც თქვენ განიჭებთ სიამოვნებას, ისე რომ არ გაქვთ გათვლა არავისე თქვენს გარდა. ეს მერწმუნეთ დაეხმარება როგორც ტიპიური განვითარების მქონე ბავშვს, ისე მეტი ენერგია გექნებათ სპეციალური საჭიროების, საგანმანათლებლო საჭიროების თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთან პირიქით, კომუნიკაციისა და მასზე განვითარების განვითარებაზე ზრუნვის დროსაც. და მარიამ ძალიან მომეწონა ეს აღნიშნა, რომ აი აგვისტოში შეგვიძლია ეს ექსპერიმენტებით დავიწყოთ, ხო? და მე ალბათ ეს აგვისტო მართლა კარგი დროა, იქიდან გამომდინარე, რომ სკოლა არ არის, ცოტა მეტი მოქნილობის შესაძლებობა გვაქვს. კი, სკოლაც არ არის, სამსახურშიც შვებულებები არის, ვინც მუშაობს, უფრო ბევრად შეგვიძლია, აი ბავშვებიც გარეთ არიან, უფრო, ანუ მეტი დრო გვაქვს თითქოს საკუთარი თავისთვის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს დრო გამოიყენოთ რუტინისთვის. ანუ რუტინაში რო ჩასვათ, აი საკუთარი თავისთვის დრო იქნება ძალიან კარგი და უბრალოდ ცადეთ, აი მართლა ცადეთ, რომ რაღაცნაირად გადახედოთ თქვენს დღეს, გააკეთოთ ერთი კვირის განმავლობაში კიდე დაახლოებით რა მონაკვეთში შეგიძლიათ ესე დაფიქრდეთ, რომ სად შემიძლია ხა მე მხოლოდ საკუთარი თავისთვის დრო გამოვყო და ცადოთ და აი შედეგი მთავარი არის პირველი მცდელობა. შედეგს როდესაც ნახავთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ჩემი მოსმენაც აქ ჭირდებათ და არც არავისი, იმდენად დაინახავთ ამის სარგებელს ყველა მხრივ. კი ბატონო. მაგრამ თუ კიდე ექნება ვინმე სურვილი რომ მოისმინოს ეს შენ დღევანდელი ჩართვა, რომელიც მე ფიქრობ რომ იყო ძალიან ინფორმატიული, იმიტომ რომ იქ გვაქვს ეს პატარა კითხვარიც ხო, ანუ გამოყენებული სლაიდზე ეს ნიშნები, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ დროულად ამოვიცნოთ ხო, არ მივდივართ ამ გადაწვისკენ და ამავე დროს რა თქმა უნდა შევახსენოთ ჩვენს მენელს, რომ ეს ჩანაწერი იქნება ჩვენს აი ვიდეო ფეკაში, ესე დავარქვით პრინციპში, ხო? დღეისათვის მარია მოკლედ ჩვენი ჩართვა მიუახლოვდა დასასრულს, ამ ეტაპზე ესეთი შეკითხვები და კომენტარები არ არის, თუმცა მსმენელი ყავდა, რომელიც ეს აქტიურად გვისმენდა და მე პირადად ძალიან მაინტერესებს იმ ადამიანების გამოცდილებით გაგება, რომელიც ამ ყველაფერს ამ ყველაფერს გაკეთებას შეეცდება აი მაგვისტოს თვეში, ხო? კარგი იქნება, გაგიზიარებენ. გაგიზიარებენ. მაინტერესებს.
კარგი, დავასრულოთ დღევანდელი ჩართვა. ამით მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მადლობა ლეკონა ჯაფურშვილს, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ჩართვის თარგმანი ჟესტურ ენაზე და მარიამსაც დროებით ვემშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.